მურმან ლებანიძის პოეზია. პოეტზე იტყვის, ჯამი იტყვის, ფეხლევი იტყვის, რუდაქი იტყვის, სიტყვა-სიტყვით ამასვე თითქმის. შორიდან სალმით შენს ხელმწიფეს დასდევი ფასი. კაცია ისიც, მაგრამ მაინც ქვეითად გასწი. არ შეგეშალოს, არ გაბრიყვდე, არ იყო ბავშვი. არამც და არამც, არ ჩაუჯდე ხელმწიფეს ნავში. ვთქვათ, გაწყრა ღმერთი. ქარაშოტმა დაბერა ავმა. მიემსხვრა მეჩეჩს, ანუ ზღვაში დაყვინთა ნავმა. იტყვიან ერთნი. აეკიდა ხელმწიფეს გზაში. ვერ უვაზირა, ვაზირობა იცოდა ნავსი. იტყვიან სხვანი. უყვარდაო ლიქნი და ტაში. შენ დაგბრალდება, ჩავარდები დუნიის ყბაში. არ შეგეშალოს, არ გაბრიყვდე, არ იყო ბავშვი. არამც და არამც, არ ჩაუჯდე ხელმწიფეს ნავში. ხოლო თუ დაცხრა, ვინც დღეებში ქარიშხლებს ურევს, ნავმა მშვიდობით მიაღწია დიდების ყურეს, დიდებას დიაც. არ გაბრიყვდე, ხელმწიფე ჰპოვებს, ხელმწიფის ჩრდილში მოგიხდება დადგომა პოეტს. კვარცხლბეკზე მდგარიც და ქარიშხლით წყალწაღებულიც, ასეც და ისეც ხალხის თვალში ხარ წაგებული. მაშ გასწი ფეხით, პურს გიწვდიან ჩანგში და თარში. სვი ხალხის ღვინო, ხალხის შვილი ხალხადვე დარჩი. არ შეგეშალოს, არ გაბრიყვდე, არ იყო ბავშვი. არამც და არამც არ ჩაუჯდე ხელმწიფეს ნავში. ამ ბრიყვს ჰგონია. ამ ბრიყვს ჰგონია, ჩემთვის ვაშენებ. სახლს იშენებსო. ან ეშლებათ, ან დასტყუიან. მე შენ წაგიყვან და საძვალე გორმახს გაჩვენებ, სადაც ცაცხვები ბზუიან. ახლაც არ გჯერა? ახლაც არ გჯერა? აქვთ ამათ რამე? ნივთიერი რაიმე წაჰყვათ? შეუჭამიათ ქარებს, თოვლებს, წვიმებს წარწერა, ღირს მოწყენილი კორდი ესე დრო და დრო ნახვათ. სხვისას მშვენიერს უგუნური შეჰყურებს წყენით. სხვისას მშვენიერს პოეზია ჩანგით ხვდებოდა. მიინგრ-მოინგრნენ შენ ჩემობით სატახტოდ ბჭენი, სხვისის სახვეჭად და სარბევად სპა იყრებოდა. და მაინც იტყვის მიუდგომლად პოეტი ბრძენი. რომ არ ჰქმეოდათ სახლებს, ტაძრებს ჩემი და შენი, რომ არ ჰქმეოდათ აზრებს, ლაშქრებს ჩემი და შენი, არ იქნებოდა არაფერი კეთილად მშენი, არაფერი, არაფერი არ იქნებოდა. არც ეს ხეხილი, ჩემი ხელით კორდზე ჩაყრილი, არც ეს ქვითკირი, ჩემსას ამბობ, ჩემი არ არის. ხვალ სხვა გაჩნდება, სხვას დარჩება ჭრელი აპრილი, ხვალ სხვა დაჯდება, სულ სხვა იტყვის ჰარი ჰარალეს. ამდენი წყლულით. ქვეყნის ამდენი წყლულით ვნებით სახლის თუ ქუჩის, უცბად გვერდს იცვლის გული, კვლავ შებრუნება უჭირს. დაცვდნენ წისქვილის ქვები, დაჩნდნენ ფესვები ბურჯის, მაგრამ ხომ იყვნენ წლები გზნებით, ოცნების ლურჯის. ხომ იბაგუნე უროდ, საქმისთვის არც თუ ფუჭის. გმადლობ, დაღლილო გულო და თქვენც ნერვებო თუჯის. ანა კალანდაძეს. 45-ში, როცა დაცხრნენ სისხლის წვიმები, მზემ იჭიატა და წყდიადის ფარდა გადაჭრა. ანას და დგვესმა ჩვენ წკრიალი შენი სიმების, რომ წარღვნას ნოეს კიდობანი უკვე გადარჩა. მოვიხედე და დაგინახე, შენ ყვავილს თვლიდი. ეს კორჩიოტა, ეს ყაყაჩო, ესეც ბაია. და მე გითხარი, ეგ ბილიკი ზეცისკენ მიდის. ფეხი დაადგი ღრუბლის ქულას, ჩემო დაია. ჩვენ ვბრუნდებოდით სამშობლოში სისხლიან მინდვრით. გამოუცდელი და უხეში ჩვენი ჩანგებით. სადათ ჯვარს ვეცვით, სად უგონოდ კაცის სისხლს ვღვრიდით, ომის ფრინველი, სად სულს წეწდა ცეცხლის ჭანგებით. შენ ორი ქვეყნის საზღვრად იდექ, პაწია ქალო, საკვირველიყო და იდუმალ ჟღერა სიმების. მზე იყო მკრთალი, ყურს გიპყრობდა ქვეყანა მთვრალი და ფრთა აწყობით მოფრინავდნენ სერაფიმები. შენ მიგვანიშნე პოეზიის საგანი ზუსტი, წიაღი სულის კვალად ზეცის ლურჯი ნაჭერი. შენ შეახსენე სისხლით მაძღარს ყვავილი სუსტი, შენ უმაღლესი სათნოებით გულში დაგვჭერი. მშვენიერება მათ უგუნურთ ამაოდ ღუპეს. მე ხომ გითხარი, ეგ ბილიკი ზეცას გაიარს. დაადგი ფეხი გაბედულად გაპენტილ ღრუბელს. ფეხი დაადგი ღრუბლის ქულას, ჩემო დაია. დრო და დრო მოვალ, გამხნევო და ვამხნევო რათა მოწვდილი ხილით, შენი ხელით დასხმული ყავით, მოვიბაასოთ საიდუმლო ხმელთა და ცათა და უმაღლესი პოეზიის ვისუნთქოთ ჰავით. ვინ უზენაეს და ზეციურს მიელტვის მხოლოდ, ვის სისხლი გვწვეთავს ყოფიერით, ნაირ-ნაირით. მე მიხარია, რომ შენს გვერდით, შენს დროში ვცხოვრობ, რომ შენთან ერთად საზიარო ვსუნთქავთ ჰაერით. წაკითხულია ვარსკვლავთ ხომლი, მზის ბილინგვები, მიწიერის და ბიწიერის ქშვენის მკვლელობა. ცის ბილიკებით, დედოფალო, ცის ბილიკებით, ცის ბილიკებით კვლავ განაგრძე შენი მსვლელობა. ამაოდ დაშვრნენ, მათ უგუნურთ ლაჟვარდი გუბეს. მე ხომ გითხარი, ეგ ბილიკი ზეცას გაიარს. დაადგი ფეხი, გაბედულად გაპენტილ ღრუბელს, ფეხი დაადგი ღრუბლის ქულას, ჩემო დაია. ანდერძი. ფანჯარაში ქედია. ვსტყუი, ქედზე მეტია, საქართველოს ხედია. რაც მე მიკეთებია მისთვის, ზღვაში წვეთია. მე მივდივარ, შენ რჩები, შენი მოიმედია. ბევრს არ დაგპირდები. ლხინში ავხირდები, ჩრდილში გაგიდგები, ჩემთვის ვაჩხაკუნებ ფანდურს სანატრელი. ჭირში დაგიტკბები, ბევრს არ დაგპირდები, ფეხზე დაგიდგები, ჩემო საქართველო. ბოღჩებით და ყავარჯნებით. ბოღჩებით და ყავარჯნებით გრძელი სოფლის კართან ვდგავართ. მოკლე სოფელს არ დავრჩებით, ყველა გრძელ სოფელში წავალთ. კეისარიც, სპასალარიც, თვითონ რომის პაპიც თავად, სხვა სოფელი არსად არის, ყველა გრძელ სოფელში წავალთ. ამ ტალახებს გავშორდებით, ამ ორ ღობეს ლაფში ვყავართ. მადლობა ღმერთს, გავსწორდებით, ყველა გრძელ სოფელში წავალთ. ბულბულს მირჩევნია. ბულბულს მირჩევნია შაშვი. გალობს, ჩქარობს, ხარობს ბავშვი. გულწრფელს ჩამოაგვირისტებს უცებ, რაც მოუვა თავში. ეს ბულბული მგალობელი მხოლოდ თვალის მოკვრამდეა. ღმერთი ჰყავდეს მწყალობელი და ცოტა არისტოკრატია. ხგონებს ულამაზესია, სწავლულებით სხვა ჯიშია, მხოლოდ მთვარიანში გალობს, ნამეტნავად აზიზია. შაშვს სასწავლად საცცალია, მისი ხობი წანწალია. ფრანსუა ვიიონი თავისთავად ნასწავლია. ბულბულს მირჩევნია შაშვი, ბულბულს მირჩევნია შაშვი. გინდა ეკლის შტოზე დასვი, გალობს, ჩქარობს, ხარობს ბავშვი. ისეც ჩამოაგვირისტებს, 100 წელს არ მოგივა თავში. გალაქტიონს. ყვავილების მდინარეს კუბო ცისკენ მიხქონდა. იწვა გალაქტიონი და თავისას ფიქრობდა. აღმართ-აღმართ მდინარე მთაწმინდისკენ დიოდა. იწვა გალაქტიონი, მოხუცს ბეჭი სტკიოდა. ალბათ შუბლიც სტკიოდა, მაინც მეფურიერით იწვა მკერდბუმბერასი ხნიერი და ძლიერი. რაღაც პათეტიკური მას სიკვდილშიც დაჰკრავდა. იწვა, როგორც ყოველთვის, ახლაც არვის არ ჰგავდა. ეს სიკვდილი, ეს დაფნა, ეს მზეოქრო ცურვილი, იყო ეს ყველაფერი მხოლოდ მისი სურვილით. დირიჟორი თვით იყო, რაც მოხდა და გათავდა და რაც ახლა ხდებოდა, მისი ჟინი მართავდა. ყვავილების მდინარეს რკინის კუბო მიჰქონდა. იწვა გალაქტიონი, სივრცეებზე ფიქრობდა. უცბად შავმოვლებული შეჩოჩქოლდნენ დროშები. უცბად მამა დავითის ბჭესთან შედგნენ მგოსნები. კონსტანტინე ბატონთან ლეონიძეც იქ იდგა. რა ხქნა? უმისამართოდ ჩიქოვანმა იკითხა. რა ხქნა, ახლა ირაკლიმ თქვა და თავი დახარა. იმ დღეს ავად მენიშნა ეს ამდენი ჭაღარა. სდუმდნენ დიდოსტატები, იდგნენ მხრების კანკალით, დასწყებოდა მთაწმინდას საუკუნის სამკალი. წინ გვიძღოდა სიკვდილით სივრცეების მხილველი. მიდიოდა ამაყი და სიკვდილშიც პირველი. იყო 959 წლის ტალახი, იყო ფრთხილად გაჭრილი წმინდა ძვალშესალაგი. ალაგ-სამარხ მიწაში იყო მარტის ამინდით ტალახში აზელილი უძველესი კრამიტი. რაღაც პათეტიკური მას სიკვდილშიც დაჰკრავდა. იწვა, როგორც ყოველთვის, ახლაც არვის არ ჰგავდა. ერთი ორი სხვაც ყავდა, ვინც მშობლისთვის იბრძოდა, მაგრამ ვისაც მარხავდა, საქართველო მიცოდა. გამრავლდა. გამრავლდა შაშვი ჩინელივით ქალაქის ბაღში. ეგ იმიტომ, რომ აქ არ დასდევს კაცი და ბავშვი. მე დავინახე კვიპროსის კენწე როცაში. ღამის 5-დან დილის 9-მდე გალობდა შაშვი. ეგ ძალიან კარგი, რომ ხელს უწყობს ქალაქის ხალხი, მაგრამ სოფლად რომ გადაშენდა, არ არის კარგი. როგორ, სოფელში გადაშენდა ნამდვილად შაშვი? თვითონ სოფელი გადაშენდა, სოფელთან ბავშვიც. გზას მოსდევს პოეტი. გზას მოსდევს პოეტი კლდოვანი ფერდობით. მოსტოპავს ბილიკებს ეკლიან ჯაგებით. არის ბედნიერი ის ხალხთან ერთობით, კაცისგან, ბალღისგან, ხალხისგან გაგებით. დრო თუ ფსკრულებს გადავყურებ, სამშვიდობოს მდგომარი. ვხედავ მოკლე გაზაფხულებს სცვლიან შემოდგომანი. სიკვდილის გზა ცისფერია, ჰკვდები ხმალ მოღერებით, იმპერიებს იგერიებს სისხლის წამოხველებით. ფეხზე დგახარ, გცემს ზურგს ქარი, მაშ წინ და ზემოთ. დათვი მჭლედა შენ მსუქანი, დათვი მჭლედა შენ მსუქანი, საქართველო ჩემო. გოგონა კითხულობდა. გოგონა კითხულობდა ლექსს ძვირფასს მღელვარებით და სულის ფორიაგს ამაოდ მალავდა. უფსკრულში დაეშვა მუქ ლურჯი მწვერვალებით, ანაზდად დარბაზში პოეტი დალანდა. გაწითლდა, გათეთრდა, გალურჯდა, გაყვითლდა, ანდაზად თვალი ჰკიდა საყვარლად ჭაღარას. პოეტი დაჯდა და პოეტი გაფითრდა. გისმენო შვილო ჩემო და თავი დახარა. გოგონა კითხულობდა ლექსს ძვირფასს მღელვარებით და სულის ფორიაგს ის აღარ მალავდა. უფსკრულებს დაეშვა მუქ-ლურჯი მწვერვალებით და თავის განწირვით მის დამწერს ზარავდა. სული მომწყვდეული იმ ხორცის დილეგში თრთოდა და იწვოდა სისხლი გამშრალიყო. იცოდა გოგონამ რაც იყო იმ ლექსში და ისიც იცოდა ლექსში რაც არ იყო. ის იყო ნატიფი, ის იყო კაფანდარა, ის სისხლით ცისფერი და ჯიშით რჩეული. იყო რა დიდი და იყო რა პატარა და იყო პოეტი ბალღისგან ძლეული. გურამ რჩეულიშვილის ხსოვნას. გურამ ახალციხესთან ტბა ყოფილა, მე რა ვიცოდი. გურამ, ტბასთან სათიბი ზღვად ყოფილა, მე რა ვიცოდი. იქ სლავურ სოფელს რა უნდოდა, მე რა ვიცოდი. და სანადიროდ, საკალმახოდ, ცხენთა სახედნად რომ პატიჟობდი, ვეღარასოდეს თუ ვერ გნახავდი, მე რა ვიცოდი. ნელი ტანგოა ეს ქვეყანა გურამ. ხომ არ იცეკვებო, 1000ჯერ მორიდებით მკითხეს. აბას თუმანში ჭიქა არაყზე გურამი დამხრჩვალაო, სხვათა შორის ბიჭებმა მითხრეს. აწ გვაგონდები ჩუმი სევდით და ჩუმი წყენით, ვინც კაცურ მჯიღით გრანიტებს ფშვნიდი. გურამ, შენს წიგნზე დავხატეთ ცხენი, შენს კისერს უგავს კისერი მშვილდი. დაგრძელდა შემოდგომა. დაგრძელდა შემოდგომა, ზამთარი იგვიანებს. საჩუქრად ოქროსფერმა დღეებმა იკრიალეს. არის ილუზია, ისეთი საღამოა, ზამთარი საერთოდ აღარ მოვა. ღმერთო მაპატიე, ჭმუნვა განმიქარდა, რაღაც მიხარია, რაღაც გამიხარდა. დიდებულად წვიმს, დიდებულად თოვს. დიდებულად წვიმს, დიდებულად თოვს, დიდებულად ქრის ქარი ქარაშოტი. არ დაგცდეს საყვედური წვიმაზე, ქარზე, არ თქვა წუთი სოფლის აუგი არასოდეს. საზიზღრად იწვიმებს, საზიზღრად ითოვებს, საზიზღრად იქროლებს ქარი ქარაშოტი. ჩვენ რომ დავიღლებით, ჩვენ რომ არ ვიქნებით და სხვა რომ იქნება მკერდზე ყაყაჩოთი. დილის ბინდში. დილის ბინდში ვერის ხიდზე მოვხვდი. თოვდა, თოვდა, რა კარგია თოვა. გადამიდგა და ბოდიშის მოხდით, გამაჩერა, სიგარეტი მთხოვა. მივაწოდე, გაიხარა კაცმა. მოვუკიდეთ, მთვრალი ვარო მითხრა. გავაბოლეთ, გულის ფსკერზე დათბა, სთქვა მადლობა, რა დროაო მკითხა. მე ვუთხარი, 5 იყო დილის. ხიდზე დავრჩი, ის გავიდა გაღმა. ეჰეჰეი, შეუძახა თბილისს და ღიღინით ვერის შეღმართს აჰყვა. თოვდა, თოვდა, სიგარეტი გვქონდა. თოვდა, თოვდა, რა კარგია თოვა. რა კარგია, რა ბევრი და ცოტა. თოვლში კაცმა სიგარეტი მთხოვა. ერთი ზამთარი, ალბათ, იმდენს ვერაფერს იზამს. მოვა მეორე, გადაბამბავს კუკიის მიწას. მოვა მესამე, მეოთხეც და მეხუთეც მოვა. იქნება ქარი, იქნება მზე, იქნება თოვა. და უცბად ერთ დღეს გაზაფხულიც ხომ იტყვის მისას. გაფაშფაშდება და ჭურჭლისას ჩატეხავს ფიცარს. ამასობაში 1000 დღიურ საქმეში ჩამხრჩვალს კაცმშობლის ბორცვი მაინც ახსოვს, შოულობს სახსარს. გაზაფხულია, გამოსულა ფოთოლი ნორჩი. ხედავს, რას ხედავს, დაწეულა სამარხი ბორცვი. ვაი სირცხვილო, ბორცვ ჩარღვეულს ჩაჰყურებს დიდხანს. კაცს უახლოეს იჭნეულად მაზანდას ჰკითხავს. ვიღაც არიგებს, ვიღაც ძმურად რაღაცას ურჩევს. შეწუხებული ურიგდება წარბშეკრულ მუშებს. რიგი და წესი ძველთა ჩვენთა შორს განთქმულია. არა, ხომ ვარგა, ხომ კარგია, ხომ ქართულია. სიცოცხლეს ვაშა. ის მოზიდავს ხრეშსა და ქვიშას, მაგრამ ესეც ხომ, ეს სიკვდილიც რაღაცას ნიშნავს. ხომ ლამაზია? ბაზალტს წუნობს, ქვაში ერჩევა. მამის საფლავზე მშენებლობას კაცი ეწევა. ვერაფერი გამიგია. ვერაფერი გამიგია, ცხოვრებაში რა ხდება. ყველაფერი წამიგია, მეგობრები მაკლდება. ბრაუნინგით არ მომკვდარან, ვინც დღეს ჩემთვის მკვდარია. არც ფანჯრიდან გადამხტარან, მშვენიერად არიან. უფრო ხშირად ახლა შინ ვარ, წვიმას ვნატრობ შხაპუნას. შევსვათ, ყველა თავის წვრილმან საზრუნავში ჩაფლულა. ყველა თავის ნავში სხდება, ყველამ სადღაც გაცურა. ყველა კვდება, გული მწყდება, წასულან და წასულან. და დღეები გადის ზანტად, ღამეები გროვდება, ვიღაც უსაშველო ლანდად მწუხრში მიახლოვდება. მინდა მთაზე ავირბინო, ზღვის მიქცევა ვიხილო, თავში ხელი წავიშინო, რაც მომხვდება ვიყვირო. ვინც გინდა იყოს. ვინც გინდა იყოს, კიდევაც რომ რუსეთის ძულდეს, ვერ გეტყვი რად და დამარცხება რუსეთის სურდეს. იყოს, ვთქვათ, თურქი, გერმანელი, ჩინელი, ფრანგი, ჩამოთვლა მათი არ არისო შენ ამბობ კარგი. ხო, კი ბატონო, ჩახედული საქმეში თუა, აზროვნებს თუ კი, თუ აქვს გული და თუ აქვს ჭკუა, არ შეიძლება, არ იქნება პატივი არც ეს დღეს მე-19 საუკუნის რუსეთის კაცებს. კი, შესაძლოა ძლიერება რუსეთის გშურდეს, მაგრამ რა პირით, რა ნამუსით პუშკინი გძულდეს? კი, გძულდეს ერი, ზოგი თხისკენ და მგლისკენ ზოგი. თქვი, არ გიყვარდეს, რა მიზეზით სიტყვაზე ბლოკი. ან დოსტოევსკი, ძე კაცისას, რომელიც ხედავს სულის უფსკრულებს და კაცთათვის კურცხალის წვეთავს. მე-19-დან მე-20-ში გამოსცემს ექოს, მათრახი ვისიც, რა მინდაო, რას ეტყვი ჩეხოვს? და ლომისთანა მაგ ტოლსტოის რას ეტყვი ბოლოს, რომლის უმაღლეს სადღაც იქვე უფალი ცხოვრობს. მაინც რა იყო საუკუნე უცებ 19, გამოუყვანა რანაირი რუსეთს ამინდი. რომ იშვნენ კაცნი მის წიაღში დიდთაგან დიდნი, საკაცობრიოდ ქმნილებანი დააწყვეს მკვიდრნი. იმ მე-19-მ და მე-20-ც სათვალავშია, ტყაპუჭიანი ეს რუსეთი ხალხად აქცია. მე უცხოეტლში ვერ იტყვი, რომ ოდესმე ვმჯდარ ვარ, არამც და არამც, შენც იცი, რომ მედროვე არ ვარ. და მეტიც, ის ვარ, ვინც შენსავით ცის გახსნას ელის, მწამს ჩემი ჯიშის, ჩემი სისხლის და ჩემი გენის. და მაინც გეტყვი, რწმენა ჩვენი დია კარგია, ბრმა სიძულვილი ვერაფერი იარაღია. ვოი. ვოი, რა უფერულია სიკვდილი ლოგინში. ვოი, რა საშინელია სიკვდილი ლოგინში. ისიც ლოგინში მომკვდარა, ოღონდ ყინულის ლოგინში. ვოი, კალა უშგული შეკრებილა, ყანას და სათიბს მომცდარა. მთელი სვანეთი შეკრებილა, მთლად საქართველო შეკრებილა, შხარასთან ღრუბელივით მომდგარა. ვოი, შხარა სისხლით შეღებილა, კოხტა თიკანაძე მომკვდარა. ბექნუ ხერგიანს და ბექნუს ლომებს გურამის ნეშტი უპყრიათ ხელში. ბექნუ ხერგიანს და ბექნუს ლომებს მშრალი ბურთები გასჩრიათ ყელში. გურამ თიკანაძეს შხარა აუღია. რაც მოხდა დაშვებისას მომხდარა. საკუთარ ხელით პალო დაუგია, საკუთარ პალოზე მომწყდარა. ცოცხლისგან საყვედური აუგია, თოკი ერთადერთი ჩაუბია, თავი სიმამაცით წაუგია, ვოი ვო, სიმამაცით მომკვდარა. ბექნუ ხერგიანს და ბექნუს ლომებს გურამის ნეშტი უპყრიათ ხელში. ბექნუ ხერგიანს და ბექნუს ლომებს მშრალი ბურთები გასჩრიათ ყელში. ხოჩა საკაცე გამითალეთ, დავაწყო ხორცი და ძვალი. სიკვდილი სიცოცხლედ ჩამithვალეთ, აღმართში კვნესით ამიტანეთ, ვაკეზე მითხარით ზარი. უშგულში გამოვარდა ივდითი ნიჟარაძე, შეჰკივლა, გაიკაწრა ლოყა. ფოსტლების ფლატუნით უხნესი დიაცი საკაცეს ფეხდაფეხ მოჰყვა. თეთნულდმა რა მოგცა? უშბაზე რა გქონდა? შხარაზე რა გინდოდა გმირო? ვო გურამ, რამხელა ბეჭები დაგქონდა? რამ დაგაპატარავა შვილო? ასი ცხენოსნით უშგული გახლავს და ბეჭზე მიდევს შენი საკაცე. შენ დაგეუფლა ძილი და დაღლა, შენ დასახარჯი უკვე დახარჯე. შენ გაიელვე ღრუბლებზე მაღლა, შენ საქართველოს ღამე გახაზე. ასი ცხენოსნით უშგული გახლავს და მიტივტივებს შენი საკაცე. ვოი, რა უფერულია სიკვდილი ლოგინში. ვოი, რა საშინელია სიკვდილი ლოგინში. ისიც ლოგინში მომკვდარა, ოღონდ ყინულის ლოგინში. გურამ თიკანაძეს შხარა აუღია. რაც მოხდა დაშვებისას მომხდარა. თავი სიმამაცით წაუგია. ვოი ვო, გურამი მომკვდარა. ცოცხლისგან საყვედური აუგია. ჩაუქი მკვდარიც ჩაუქია. ვარსკვლავი ვარსკვლავებს მომწყდარა. ვშლი ვფურცლავ. ვშლი ვფურცლავ ედგარს, კიპლინგს, ბაირონს. აქ პოეზია ნაირ-ნაირობს. მიუსეს, ხაიამს, ჰაფიზსა. აქ პოეზია აბრეშუმს გვაფენს. ახლებს პოლ ვალერს, ელიოტს, ლორკას. აქ პოეზია სხვა ცეცხლით ბორგავს. რამდენი ოქრო, რამდენი ვერცხლი, გულის რამდენი ნამდვილი რეჩხი. ბლოკს, საფოს, მისტრალს, მარინას, ბელას, ბოლოს რიგ-რიგად გადავდებ ყველას. თამუნია ქავთარაძეს. პირმოღუშული სახითა აქ მრავალს ჩაუვლია. შენ ამ ქალაქში რა გინდა, პატარა თამუნია. ქალაქი დიდი იმედის, ქალაქი ტყუპი მექის. დადიან ბრძნული ხველებით ვეტერანები ჭლექის. მთაში ირემი აყვირდა, ტირილი გაურია. შენ ამ ქალაქში რა გინდა, პატარა თამუნია. სად უცხო ჭალაკი არი და სად ვიწროში ბღავის. არაგვი არაგვიანი იქ უნდა კრეფდე ყვავილს. პირმოღუშული სახითა აქ მრავალს ჩაუვლია. შენ ამ ქალაქში რა გინდა, პატარა თამუნია. ანანურზევით სოფელი წელში გაჩრილი წალდით, ტყეს წავა მამა მშობელი, მუშტის ტოლაა დარდით. მთაში ირემი აყვირდა, ტირილი გაურია. შენ ამ ქალაქში რა გინდა, პატარა თამუნია. ის მოაბიჯებს ძეძვით, შამბნარით, ფეხებდამსკდარი მხურვალე რიყით. თქვენ გზას ეკლიანს მას ვერ აკმარებთ, ის დაასრულებს ცხოვრებას ციხით. მაგრამ გაჩნდება მისი პროფილი მძლე სილუეტი ფოლადის მჯიდით. მან კარგად იცის, არის სოფელი ამაწმყოსა და მყობადი სიქით. კაცი სხვის რითმებს წვრთნის. კაცი სხვის რითმებს წვრთნის, სახავს უწყინარ ლაღობად. გალაქტიონი თვლის ჯიბეში ხელის ჩაყოფად. წერს: რა ხდებაო ეს? წუხს, ჯოგის ხელში ცვდება, სადაც ჩავხედე ლექსს, სულ ჩემი რითმა მხვდება. წერს, რითმაც უთაქია, რიტმებსაც ჩემსას ავლენს. იცოცხლე, უთარგმნია ბლოკი მშვენივრად პავლეს. მართალი გახლავს ზოგი, ვინც ქართულ თარგმანს აქებს. კი, ნაღდად იგებს ბლოკი, ოღონდ პავლია აგებს. ქურდობს დღისით და მზისით, ძარცვაში ტოლი არ ჰყავს. ქარგავს რითმებით სხვისით, სხვისი რიტმებით ჩარხავს. და იქვე დასძენს. სხვაა და არც არავის არ ჰგავს. გალაქტიონი ზღვაა, ამით არაფერს კარგავს. კაცი სხვის რითმებს წვრთნის, სახავს უწყინარ ლაღობად. გალაქტიონი თვლის ჯიბეში ხელის ჩაყოფად. კაცური კაცის ცხოვრება. კაცური კაცის ცხოვრება გზა წიგნის სისხლით ნაფერი, ხელახლა აიწონება, ხელახლა სულ ყველაფერი. მე დროვის ყალბი დიდება,. მკვახედ და მკუხედ ნამღერი, ხელახლა გაიჩითება, ხელახლა სულ ყველაფერი. გაზაფხულს წყალი დიდდება, იქნება მწუთხე ნაპირი. იქნება ჯვარცმა, კირთება, ხელახლა წაიკითხება, ხელახლა სულ ყველაფერი. ლეგენდად დარჩეს. გალაქტიონი ტიციანთან ყოფილა ობრად. ტიციანს თავის პოეტებში ჰქონია სუფრა. დაიჯდა თურმე ჩვენი დენდი საერთო ჯამთან, უხორცო იყო, ცოტას სვამდა და ცოტას ჭამდა. გალაქტიონი შემოსულა დუქანში ამ დროს. მარტო დამჯდარა, მარტოსული და უსვამს მარტოს. არ მიუხმია ის ტიციანს არა და არა. და ასე უბრად უხერხულად კარგა ხანს მსხდარან. უცებ მახლობლად პურს ნაჭამა რეგვენების ჯგუფი. გალაქტიონთან ერთ-ერთ რეგვენს მოსვლია ჩხუბი. პოეტი მეფე ვერც მიმხვდარა რატომ და რისთვის უკადრებია რეგვენს სიტყვა რეგვენული მისთვის. აფეთქებია აქ ტიციანს უეცრად დენთი. წამოვარდნილა ჩვენი ლორდი და ჩვენი დენდი. დაუდგამს ჭიქა, შეუხსნია კისერზე ბანტი და უხეთქია რეგვენულ შუბლში რეგვენისთვის კვარტი. და დარევიან პოეტები ერთპირად რეგვენებს და ხაჭაპური შესდგომიათ ბოთლებს და ნეკნებს. და როცა ჩვენი ლომკაცები ბრძოლით დამძღარან და უფრენიათ თხებივით და ომი დამცხრალა, ტიტე ძამიკო შეშლილივი თაყვირებულა გალაქტიონი და ორთავე ატირებულა ორ პირის ფშანზე გაზრდილ ბიჭებს უეცრად გული ამოსჯდომიათ. ხვევნა კოცნა შექმნილა ძმური. გადმოსცენია შვების ცრემლი ტიციანს მისით. რაც ეგნებოდათ სამდურავი, იციან, ვიცით. დიდი ბავშვები ამდგარან და დამსხდარან ერთად და პოეზია უთქვამთ პირველ საერთო ღმერთად. პაოლოს გარდა ამ საქმეში ყოფილა გოგლა, ყოფილა სმა და გადარევა ყოფილა ოხრად. ეს ყველაფერი მე მიამბო არ აქვში გალამ. და თუ ვუმატებ, ანუ ვაკლებ, ან რამეს ვმალამ, არა მიიყოს ის წარწერა. სულით და გულით იქ იმ სარდაფში მიღებული ღვინო და პური. გული გულს იცნობს, ღონე ღონეს, მარჯვენი მარჯვენს. ლეგენდად დარჩეს მეგობრებო, ლეგენდად დარჩეს. ლექსის მწერალი ხშირდება. ლექსის მწერალი ხშირდება, სამწუხაროა რაიც. რამდენი რამე სჭირდება პოეტს ჩვენს დროში მაინც. ეს კონსტანტინემ იძრორა შაბათს მწერლების ბაღში მგოსნებისაკენ ისროლა განხეთქილების ვაშლი. დიდოსტატები სწყალობდნენ ბაღს და აქ ისხდნენ ხშირად. სუროში შაშვი გალობდა, რაღა თქმა უნდა, ფრთხილად. სთქვა ბესო ჟღენტმაც, მრავლდება დღეს ლექსის მოწადინე. ცამდის მართალი ბრძანდება ბატონი კონსტანტინე. ცოდვილი ვაშლი გაგორდა და უკვე წასწვდნენ, რადგან მათ დემნა მიუახლოვდა. ასე 2 მეტრში დადგა. ირაკლიმ ხელი ჩაჰკიდა ბაღის ბოლოში სიმონს. გოგლა ხიდს მოდგა გაღმიდან, შემოუერთდა იმორს. მესამე რანგიც მოხროვდა, მეორე რანგის გარდა და დიალოგზე მოგროვდა გამსახურდიას სკამთან. ლექსის მწერალი ხშირდება, ლექსი კი არ ჩანს მაინც. რამდენი რამე სჭირდება ნამდვილ პოეტს და რაინდს. საკითხი განსახილველად და ვაშლი ცხვირწინ ედოთ და სთქვა ირაკლიმ პირველმა. ეს გახლდათ მისი კრედო. პოეტი წლობით ღვინდება. მართლა პოეტი თუა. პოეტს იღბალი სჭირდება და რა თქმა უნდა ჭკუა. სიმხნე და გამჭრიახობა, ფხიზლად განჭვრეტა დროთა. სიბრძნე და პატრიარქობა, ამას გვასწავლის შოთაც. არ დაეთანხმა ირაკლის და იუარა გოგლამ. სად სიყრმე ყირაყირა ჰქრის, იქ სიბრძნემ ლექსი მოკლა. პოეტს ჯერ სიმხნე სჭირდება, მყვირალობა და ბუკი. ლექსს ვინ მისცაო დიდება გარეშე სიჭაბუკის. სიმონმა გოგლას ღიმილი ჰკადრა და მოჰყვა სწრაფად. პოეტს სჭირდება ტკივილი, პოეტს სჭირდება ჯაფა, სჭირდება ვრცელი გზაშარა, ბევრი წვა, ბევრი ფიქრი, ინტელექტი და განსწავლა, მწიგნობრობა და წიგნი. სუროში შაშმა დასტვინა, მზე შუბის ტარზე იდგა. ვრცლად აღარავინ არ ცდილა, მოკლედ მრავალი ითქვა. თან კვერს უკრავდნენ ირაკლის, თან თაკილობდნენ თმობას. მუხრანმა გრძნობა სიახლის, გრიგოლმა ფორმის გრძნობა. ალიომ მხოლოდ იდეა. კოლაუ იდგა განზე. კარლომ თქვა: საქმე ჰკიდია წერასთან ერთად ფხაზე. სთქვა მარგიანმა: მარილი მთავარიაო სვანში. სთქვა ნონეშვილმა: ყვარელი და სტუდენტობის ტაში. თავისთვის იჯდა ჩრდილში, არას იტყოდა ანა. ნიჭი, ძამიკო, ნიჭი, გალაქტიონმა ბრძანა. მახსოვს სოსო იორამაშვილის ხსოვნას. ეს ერთი სიტყვა უნდა ავიხირო. მახსოვს. შენი დათვის სისხლა შავი ღვინო მახსოვს. შენგან მოძღვნილი არყის ბოცო მახსოვს. შენგან მოწდილი ტახის ხორცი მახსოვს. იორ მუღან ლოშის ადილობა მახსოვს. შენ რომ შემაყვარე ნადირობა მახსოვს. შენ რომ ლელიანის კატა მაპოვნინე მახსოვს. შენ არ ესროლე და მე რომ მასროლინე მახსოვს. მე რომ პირველი ხოხბით გავიხარე მახსოვს. შენ რომ დაიხარე და აიყვანე მახსოვს. ივრის ჭალები აქოჩრილი მახსოვს. ეგ მხრები ბრეზენტით გაკოჭილი მახსოვს. მზისგან დამწვარი გორმახები მახსოვს. შენი თათარი ყონაღები მახსოვს. ბოლო ხანებში გვეღლებოდი მახსოვს. მახსოვს ხელიდან გვეცლებოდი მახსოვს. მეც ვბერდები და ძაღლიც ბერდებაო მახსოვს. ჰაუ რანაირად თენდებაო მახსოვს. ლექსებს მიკითხავდი კოცონთან მახსოვს. ეს ოთხი სტრიქონი მოგწონდა მახსოვს. გახედე კახეთი დამსკდარა ატამი. რა მალე მოვიდა აგვისტოს პირველი. გარეულ ჭალებში ტრიალებს ქათამი. ჭაობში იხვია მოწყენით მზირველი. მე თუ მკითხეს, შენ თუ გკითხეს, ჩვენ თუ გვკითხეს, გვყავს ვინ, გვყავს ვინ, სხვა უმეტეს ღირსეული, აქ პონტისპირ, აქ გრანიტში უნდა იდგეს აზიიდან ევროპისკენ მიქცეული. იდგეს ბოსფორს და დარდანელს გაჰყურებდეს, არც ბრძენ კაცად, არც ცხენ კაცად დაშტამპული, რაღაც სულ სხვა, ახალ დღეებს მსახურებდეს უსაშველოდ დიადი და მასშტაბური. ხოლო ზღვაში ხომალდები ირწეოდნენ და ხმამაღლა და აშკარად დღისით, მზისით საქართველო მისი ნახვით იწყებოდეს საქართველო მხოლოდ მისით. და ჰყვაოდეს პონტისპირად ბაღი ვარდთა და ჰყვებოდეს უცხო გემზე ზღვაოსანი. ეს არისო ამ პატარა ხალხის პაპა. ეს არისო დავით მეფე საოცარი. დანარჩენი სხვამ თქვას და გაიხსენოს. მე იმ დროს ვნატრობ. მე იმ დროს ვნატრობ, ჩვენ რომ ვიქნებით და რომ არ გავქრებით, რომ გავიხარებთ განძის მიგნებით, კორდებს რომ მოვფენთ ჩვენი აკვნებით. მე იმ დღეს ვნატრობ ავდრების ბღავილს, ამ პლანეტაზე ქართველისთვის გამწყრალს, რომ ჩავაწყნარებთ და ქართულ ყვავილს, რომ გავახარებთ გამზრალს და გამჭკნარს. და მიწის ბურთზე მსაჯულის მკაცრის და მიუდგომლის პირით რომ ითქმის,. და ხე, რას შვრება ქართველი კაცი, ეს აქამომდე უცნობი თითქმის. იქნება ასე, იტყვიან, მენდე, ესრეთ ვერ ივლის ყისმათის ჩარხი. სად ჭურში იჯდა, სად იყო დღემდე, ეს მშვენიერი მამაცი ხალხი. მე იმ დღეს ვნატრობ ჩვენს 1000 სტრიქონს და ცხოვრებაც ჩვენი დაშვენდეს. წყეული მც იყოს, ვინც ცარიელა ნატვრას დასჯერდეს. მელიქიშვილის გამძირი. მელიქიშვილის გამძირი ია, ვარდი და ბზა. უშენოდ ვეღარ გავძელი ჩემი ბალღობის გზავ. გზად სტუდენტობა იჩქარის, მძებნელი მზის და გზის. სად არის ახლა ის ქალი? ალბათ აკვანთან ზის. იქნებ რუსთავი არჩია, იქნებ სამგორშიც ქრის. იქნება ისევ ბავშვია, თვალებით შერჩა შulis. და ელანდება დამწველი კვლავ სტუდენტობის გზა. მელიქიშვილის გამზირი, ია, ვარდი და ბზა. მეტეხის კლდეშის წერია. მეტეხის კლდეშის წერია ოთხი სტრიქონი ბრწყინვალე. რა უფრო მშვენიერია? დიაცი უბე მჩინარე, თმა და თოვლილი მოხუცი, ჩვილი აკვნიდან მცინარე, ვაჟკაცი ომში გასული, მამულისათვის მძვინვარე, თუ უკვე შუბლგაჩეხილი გაუღვიძებლად მძინარე. მეშინია. ეს სოფლები, ეს ლიქო კი, ეს არხოტი, ცარიელა ეს პარტახი საიგავო, მეშინია, ეს სამოთხე, ეს წალკოტი სხვა არავინ მოვიდეს და დაიკავოს. შქმერს სათიბზე არ დავობენ მეზობლები. ძაღლი არ ჰყებს ბარისახოს. ვაი თუ ვინმეს მოეწონოს ეს სოფლები, ვაი თუ ვინმე მოვიდეს და დაესახლოს. ეს სხიერი, ეს ლიქო კი, ეს არხოტი არ ჩააქრო გაფიცებდი, არ წააგო ეს წალკოტი, დამიხსომე, 100 წლის წინ გეძახოდი, დამიხსომე, განჯღრევდი და გაღვიძებდი. მიყვარს ქართულად. მიყვარს ქართულად, მძულს ქართულად, ვმღერი ქართულად, მადლობა ღმერთს ნებადართულად. შანსი მქონია, არ მომირთხამს ფეხით ათრულად. ვზივარ და ფეხი ფეხზე მიძევს, ეგეც ქართულად. და კი ბატონო, თარგმნედ რუსულად, თარგმნედ სპარსულად, მაგრამ მე მიყვარს, მე მძულს, მე მწამს, მე ვწერ ქართულად. მე ყოვლად ქართველს, ყოველივე მიყვარს ქართული. ამიტომაც ვარ ქართველებთან წელგამართული. მკითხე და გეტყვი. მკითხე და გეტყვი. რისი თამარი? ქართლი ცხოვრების რა ვიცი მეტი. დავითი იყო ჩვენთვის მთავარი. დავითი იყო პირველი სვეტი. მკითხე და გეტყვი. რისი ვაჟა? მენდე. ერის მეობით და თვის იმეთი, არც თვითონ შოთა, დავითის შემდეგ ილია იყო მეორე სვეტი. გაზნექილია ქარში ალვის ხე, აწეწილია სამშობლოს ხედი. ღმერთო გვაღირსე, ღმერთო გვაღირსე, ღმერთო გვაღირსე მესამე სვეტი. მოვა. მოვა სექტემბერი წვიმით და ტალახით და უცბად მოიწყენს პატარა ქალაქი. აღარც დაჩნიკები, აღარც ბაზრობები, აღარც ტურისტკები, აღარც გაცნობები. აღარც ქოლგები და აღარც ფიატები, აღარც ბრკოლდები და აღარც გვიანდები. ცვივა ხეივანში ჭრელ-ჭრული ფურცლები, ქებაძის ფანჯრები, არჩვაძის ყურძნები. პაწია სკვერები პროვინციულია. ბულვარს რომ გადადის, მგონი ციურია. პაწია, მოწყენილ ქალაღს რა ჯობია? აქ ყველა გიცნობს და ყველა ნაცნობია.. და ყოველ საღამოს რა უნდა აკეთო? არც გაგემტყუნება რესტორანს დახედო. ან ძმაკაცს მიადგე. ძმობა სიკეთეა. ვბაასობთ, ჭიქაზე ხელი გვიკიდია. გავყურებთ შოდას და რიონის სანახებს, ვთხრით ძნელად გასაძლის სატახტო ქალაქებს. და მყუდრო დღეები დღეებს მიჰყვებიან. ტბაზე გაბაწრული საწყალი იხვებია. არის მოწყენაში რაღაც სიტკბოება, რაც ქვეყნის ზრიალში აღარც იპოვება. სად იყავ, სად ვიყავ, სად ვიყავ აქამდის? მშვიდობით თუ არა, რად არ ვთქვი ნახვამდის? რაჭაში, ლეჩხუმში, სვანეთში, იმერეთში, გვიან სიბერეში, გვიან სიბერეში. ოქტომბრის წვიმებით, ნოემბრის ტალახით მიყვარს მოწყენილი პატარა ქალაქი. მოცოცავს. მოცოცავს მთებზე გაზაფხული. ვაი, მომამტვერა ყვავილის მტვერი. ჩემი მოსისხლე და სამტროდ გაწაფული, ჩემი მეგობარი და ჩემი მტერი. აბას თუმანში ახლა ზამთარია. თბილისშიც ჯერ შტოზე კვირტი მაქვს დათვლილი. აპრილი ნორჩი მხატვარია. ფანქრები ცუდად აქვს წათლილი. მაინც იხატება ქვეყნის კონტურები. მწვანე აბლაბუდა იბლანდება. აგერა ტყემლები თეთრად მორთულები, ქვეყანა ახლად იბადება. ღამით ბუტბუტებენ ბნელში ვიღაცები. ჩუ, ჩუო, ერთმანეთს აჩუმებენ. მთელ ღამეს უძილობით ვიქანცები, ეგ თურმე კვირტები ფაჩუნობენ. დილით კი სარკმელში ოქროს ნაწნავია, სენაკს მოაშურეს ნაცნობს. გაზაფხული ჩემი წაწალია. ვაიმე რა რიგად წაწლობს. მოცოცავს მთებზე გაზაფხული. ვაი, მომამტვერა ყვავილის მტვერი. ჩემი წაწალი და მოსისხლე გაწაფული, ჩემი მეგობარი და ჩემი მტერი. მშვიდობა. მშვიდობას ვაშა. ეგ კი, ოღონდ მშვიდობა თუა დღეს, ეს ჯახირი ნამდვილ ომს და ამ ცივ ომს შუა. 35 წელიწადი მსოფლიო ბზუა. ხმლის პირი არ ჩანს, კისრებს ბასრავს მახვილის ყუა. სისხლი ნილოსად. კი, ნილოსი პაწიაროა. პეტრე ხომ სტყუის, არც ნაკლებად პავლეა სტყუა. ღმერთო, მოგვხედე, მაგრამ ღმერთი ბლუა და ყრუა. გონს მოეგე, ძევ კაცისა, მოიეც ჭკუა. მშვიდობით ცოლო. მშვიდობით ცოლო, მშვიდობით შვილო, მშვიდობით სახლო, მშვიდობით კარო, მშვიდობით ლხინო, მშვიდობით ღვინო, მშვიდობით პურო, მშვიდობით წყალო. ამას ამბობდა, ვინც მოკვდა დღემდე. ტახტზე წახტდა თუ ომში კვდებოდა. ამას იტყოდა, ვინც ვერ თქვა მენდე, როგორც ანს და ბანს რომ შესძლებოდა. თებერ ვალია და წყალი ხეში. მაგრამ მოხდება, რაც სხვისთვის მოხდა. და ცელით ხელში უსიერ ტყეში გაჩნდება იგი პოეტის ქოხთან. მშვიდობით ცოლო, მშვიდობით შვილო, მშვიდობით ლხინო, მშვიდობით ღვინო, მშვიდობით პურო, მშვიდობით წყალო. მაგრამ სდექ ძველო ჭალის წისქვილო. სდექ მეთქი, სანამ არ არის გვიან. ვაი სირცხვილო, ვაი სირცხვილო. რაც გინდა თქვი და პოეტი ჰქვია, რას დაუმატებს ათასჯერ ნათქვამს? რას გვიბარებს, ან ვისთვის კვდება, რას დაუმატებს სიცოცხლეს? რადგან პოეტის ბედი სიკვდილით წყდება. და წამოიწევს პოეტი მაშინ და ყურს წქვეტს მაშინ ღვია და დეკა და შეჩერდება მზე წუთით ცაში და მაღლა ცაში ატყდება რეკა. მშვიდობით ნისლო, მშვიდობით ჯანღო, მშვიდობით ძმებო, მშვიდობით მტრებო, მშვიდობით ჩემო მამაცო ხალხო, მშვიდობით ჩემო ქორბუდა მთებო. მისახვედრებო, სულ მარტივებო,. თქვენც მშვიდობით ჩემო საწყლებო. თქვენ აც და მარად ტურფა ქვრივებო, დაქვრივებულო ჩემო ზრახვებო. ნადირობისას. ნადირობისას რტო შეუფრთხო, ეგონა არჩვმა და რას თუ მეტყვი, რას მოკლავ და? შვილი მოკლა ბედკრულმა კაცმა. მკრეხელობაა, რა თქმა უნდა, ამაზე წერა. მაგრამ ის კაცი, აგერ მყავს, ერთად ვსვამთ გჯერა? 5 წლის თავზეც თვალში მსხვილი კურცხალი უდგას. ეგ მართალია, მაგრამ რა ქნას არსებობს სუნთქავს. არის სირეგვნე, კაცმა ახლა რაიმე ჰკითხოს, ან ანუგეშოს და შენც კურცხალს ვერც ხედავ თითქოს. ოღონდ ეს არის დაუნდობლად მკაცრი და ბასრი, გამზადებული საკითხავად ფუთფუთებს აზრი. ჰოი საბრალოვ, რით რა ძალით დღეებს შეები, რა ძალით ბუნვენ მოწამლული შენი დღეები. ნოემბრის. ნოემბრის 9-აა. უკვე 9-ც მიდის. კი, 10 ჰქვია ფეხადგმულ ხვალეს. ვხედავ მთაწმინდას, ვხედავ მთაწმინდის გაცრეცილ მთვარეს. ავადმყოფ ღვინოს, უკვე დაწმენდილს. მარტოდ მარტო ვარ, ჯერ ისევ მწარეს ვსვამ, კრულვას ვუთვლი ლაჩარს წარწმედილს და ვადღეგრძელებ სამშობლო მხარეს. ოდესმე დიდი ყოფილა საქართველო. ჩემო თვალნათელო, ჩემო სანატრელო, ოდესმე დიდი ყოფილა საქართველო. ყოფილა დავით მეფე აღმაშენებელი, ყოფილან ოპიზრები გასაშტერებელი, ყოფილა მოდრეკილი, ყოფილა ცურტაველი, რასაც მოჰყოლია შოთა რუსთაველი. ჩემო მიმინო და ჩემო ფრთანათელო, ოდესმე დიდი ყოფილა საქართველო. ყოფილა ნიკოფსით დარუბანდამდე, გაჭენებული და გამოჭენებული, რტოებ გაშლილი და გამოჩინებული, ყოფილა ორ ზღვას შუა აღმოცენებული. ფიე საქართველოს ყოლია ვასლები, თამარს უკრეფია სულ ოქროს ვაშლები, ტევრი გვიწალდია, ისე გვიზარდია, რომ გავმზადებულ ვართ ახალ ბიზანტიად. მაგრამ უცაბედად მატლი არეულა, ბორბალი უკუღმა დატრიალებულა. ჩვენთვის მონღოლია პირველი სასჯელი, მონღოლს მოჰყოლია თურქი და სპარსელი. ტურფა საქართველო ყორნებს წაუღიათ, სპარსეთს და ოსმალეთს შუაზე გაუყვიათ. ჩაშლილა თვალი და ჯაჭვი ჩარღვეულა, იყალთო დაკეცილა, გელათი დანგრეულა. ოთხ მეფეს სულ სისხლის ცრემლები უცრემლია, ოთხივეს საბრალო ლექსები უწერია. რა დროს ლექსიაო, მოუკვდა პატრონი, ხმლით შემოვარდნილა ერეკლე ბატონი. ამას მოჰყოლია ვახ დრონი, ვახ დრონი, ჩემო თვალნათელო, ჩემო ფრთანათელო, ოდესმე დიდი ყოფილა საქართველო. ოთარ ჭელიძეს. გაზაფხულზე ყაყაჩო ყვავილია, თიბა თვეში გაზ თიბავენ და თივა. ყვავილობა იცოდე ჩავლილია, ოთარ გული მტკივა. გული მტკივა, მომაშველე რამე, შემახსენე საზიარო სიყრმე, მომატყუე, რომ შორსაა ღამე, ხალისიან საღებავებს მიხმე. შენც გჭირდება ძმაო, ჩემი ხელი, მეც მჭირდება მომიფონო წყლული. ისევ შენ და ისევ შენი ცხელი, მტკივანი და უღალატო გული. მე ვიგონებ ფიროსმანის ქუჩას, პირველ ლექსს და ცაში პირველ ფრენას, მზეგარეულ დღეებს ერთი მუჭას და ცალთვალა შენს პაწია სენაკს. გავლილია წუთი სოფლის ბინდი, ავლილია მოქანავე კიბე. გიხაროდეს ოქროს ზვირთში ცხონდი, აღმართ-აღმართ მწიფე ლექსი ჰკრიფე. დაღმართ-დაღმართ ვეშურებით ახლა, ძირს მოვყვებით მზის ჩასვლისას ქუჩებს. და ერთ-ერთი, ვიცი, ასწევს მაღლა ყვავილებით დამძიმებულ ჭურჭელს. ჯერ კი მაინც მზე დაგვღუის ციდან. დაბადებით პირდაპირს და ჯიუტს თავ დაღმართშიც გაგაგონო მინდა. ტია-ტია, ტიუ-ტიუ-ტიუ, დაგეკარგო უნდა ორი კვირით, მოგიტანო მოძებნილი ხმები, მომაგებო საკოცნელი პირი, მოგიშვირო ჭლექიანი ყბები. შეცდომაზე გვისწავლია ოთარ, უშეცდომოდ არ გვივლია გზები. კი გვწყენია ერთმანეთის ცოტა, გავწმენდილ ვართ ძმები. გაზაფხულზე ყაყაჩო ყვავილია, თიბა თვეში გასთიბავენ თივა. ყვავილობა იცოდე ჩავლილია, ოთარ გული მტკივა. 50-ის მერე. 50-ის მერე ვატყობ, ადვილად ვთვრები. ვწუხვარ, გულს ვეღარ მტკენენ ჩემი პატარა მტრები. ხომ ისევ იმას წერენ, ვლიან იმავე გზებით. 50-ის მერე შემწყნარებელი ვხდები. დრო ჰქრის როგორღაც სწრაფად, ვატყობ დამოკლდნენ წლები. ეს სიბერია ალბათ, ვხვდები ძამიკო, ვხვდები. ორღობის თოვლში. ორღობის თოვლში კაცები დგანან. ჰკვნესენ კასპისას კლდეს გასცქერიან. ვეფხისტყაოსნის სამებას ჰგვანან, თოვს და სამშობლოს ზამთარს შვენიან. არც ნამეტნავად მთვრალები ჩანან, არც მთლად ფხისლებში სწერიან. საქართველოო ლამაზო, ჩემი დაიას ლექსს ამღერიან. რაჭა. ფრთა და წყობილი, ფრთა ჭრელი, სორს ქვემოთ ქვემო რაჭაა. მე თვითონ ზემო რაჭველი, გეტყვი, ისაა რაცაა. ვაზი ვაზს გადაჰკონია, იქ ზღვავაა და კრიხია. იქ წესთან ბარაკონია, იქ კვიტაშვილის ციხეა. იქ პური ცხვია თონეზე, იქ ხვანჭკარაა პაწია. ვინც ჩვენ მსოფლიო დონეზე სალაპარაკოდ გვაქცია. იქ ნიკორწმინდა მღერის ცად, სხვა კოშკი სხვა ნაპირზეა. იქ ქვემო რაჭის ერისთვად ავთანდილ შარაბიძია. რიონს აღმა მივუყვები, ჩემსას ვზვერავ, ზემო რაჭას. რა ხეობა, ჭიუხები, რას ამოთხე, ხალხი არ ჩანს. მოიწყინე მურმან რაზე, გვიქადიან აღმავლობას. ხვალ ზეგ ვერდა, ზეგის მაზეგ, შენც ხომ ამბობ ხალხმრავლობას. კი ბატონო, მყობა ცველი, დე მტრის თვალი შურით ენთოს. კი ბატონო, შენი მტერი, ჩვენი მტერი უიმედოდ. ვინ ისურვებს დაქცევას და ზვარს ვინ აქცევს საბალახედ. ქვას ვინ ესვრის ამ სევას და ქვას ვინ ესვრის ამ ფარახედს. მარჯვნივ მრავალძალი მოფრენს, პირტიტველას ვმოძღვრავ შოფერს. არ გაბრიყვდე, სულ ძუნძულით მოაშურებს ხალხი სოფელს. ხალხის ნიჭი სანატრელო ხალხის ჯიში მაიმედებს. ვინ, რომელი საქართველო ჩვენს ხეობებს გაიმეტებს? შეხე საკალმახე დელტას, აქ ხეორი რიონს ერთვის. იქ რომ კაცი ყამირს ბელტავს, სამოსახლო მოჩანს ჩემთვის. როგორც ქოჩაკიძეს უთქვამს, ტკბილ ლექსში აქვს გამოთქმული. მანდ თუ ფაცხა არ განახო, მთა კორტოხზე წამოდგმული, მაშინ ლებანიძე მოკვდეს, მაშინ მისი ხელი გახმეს. შეხე, რა მდინარე მოხტის, შეხე, რა ხეობას ახმევს. ჯერ კი აღმა მივუყვები, ჩემსას ვზვერავ ზემო რაჭას. რა ხეობა ჭიუხები, რას ამოთხე, ხალხი არ ჩანს. უყურძნო მთის რაჭა, მესამე რაჭაა. ენკენ ისთვია და ჩამოთოვს საცაა. აქეთ უწერაა, იქ კიდევ შოვია. შოდაზე კიდევაც ჩამოუთოვია. მამა ღმერთს სილამაზე პირქუშად ჰყვარებია. ლამაზი ხარო და მთის რაჭა ღარიბია. ქერზე და კარტოფილზე გადივლი სიოლად. გლოლა და საგლოვლო ღები და ჭიორა. მაგრამ აქ სიცისფრია, სხვა მზეა. სხვაცაა, მესამე რაჭაა, მესამე რაჭაა. ჭრილობა გაუგრილეს რკინით დაშანთული. აქ პოეტს ფარაონს გაუწყვეს ფანჩატური. აქ ნიკორწმინდისას პეონებს კიბავდა გალაქტიონი და აბრეშუმს თიბავდა. კი, ჩემი სამშობლო ულამაზესია. კი, ჩემი მდინარე ურაფაზისია. კი, ჩემი სატკივარი ჩემი ხეობაა. კი, ქვეყნის დღეობა ჩემი დღეობაა. კი, სარწმუნოება ჩემი მხნეობაა. რეჩიტატივი. სალდათი დაჯდა, კვლავ კათხას დასწვდა. ბის, იგრიალა პასუხად ქორომ. შეირხა ჭერი, შეირყა ჭერი და წყვილი ვირთხა ჩაყლაპა სორომ. ბის, ერთიც კიდევ, ატყდა გნიასი, მაგრამ ხალხის წინ წარსდგა დიაცი და ღრიანცელი ჩაახშო სოლომ. რვაფეხა. რვაფეხა მზაკვრებია თვალები ჩემი, წებოვან საცეცების მიცეცებ-მოცეცებით. გელაციცებიან ალერსით, კდემით, უტიფარ სურვილით და მოგონილ მოწიწებით. სამშობლო. ჯიხვი ქარაფზე ხტის, ბუსსა რა იფრენთ ქედებო, კავკასით პონტის პირს ძირს ჩაკიდულხართ ხედებო. მე რომ სიკვდილი მჭირს, ხომ შენგნით ჩემო ედემო. ამბავს წაუღებთ ვის, თქვენ ფრინველებო ღვთის წითელ ფეხებ ამტრედებო. ლხინში ავხირდები, ჩრდილში დაგიდგები, ჩემთვის ვაჩხაკუნებ ფანდურს სანატრელო. ჭირში დაგიტკბები, ბევრს არ დაგპირდები, ფეხზე დაგიდგები, ჩემო საქართველო. სარეველა. ელეგანტურად, ხელმწიფურად ერთი სხნით ყვავის. ირგვლივ სინათლეს, სიხალისეს, სიხარულს ნერგავს. შეხე მკაცრს, ძვირფას შეხამებას წითლის და შავის, ცოდვა არ არის სარეველა ყაყაჩოს ერქვას. კაცს კი, ბატონო, კაცს შეცდომით ხსენებულს კაცად, კაცს შენ ის თანას, ჯიშით, ჯურით, ყია მყრალს შენგვარს, ჩამოთესლებულს ამ ჩვენს სახლში, ან წლად და ღვარძლად, წისქვილი ვისიც ბოროტების მარცვლეულს ღერღავს. შენი სახელის ხსენებაზე ყორანი ჩხავის. რიყეში ვარ და გულმოსული დავწვდები ჭრელქვას. შეხე, რა გვარად, რა ღირსებით, რა ეშხით ყვავის, ცოდვაა სწორედ სარეველა ყაყაჩოს ერქვას. საღამო. მდინარეში მტირალი საღამო იცქირება. მზე ჩადის და მდინარის სარკეში იძირება. მთები, ზღვები, ღრეები წუთისოფლის თანახმად გახარჯული დღეები ყველაფერი თავდაღმა. კოცნი მშობელს შობილი, მზე წყალში გახლართულა, აგე კლდიდან სოფელი არაქვში ჩახატულა. მქონდა სალაპარაკო, ვერ კი გითხრა რიდობით. გამარჯობა არაგვო და კიდევაც მშვიდობით. ჩემი ზვრები გადახმა, სხვისმა ძეძვმა ციხარა. საქართველო კოხტა ბიჭო, მე ვარ შენი წიქარა. მზე ჩადის და მდინარის სარკეში იძირება. მდინარეში მტირალი საღამო იცქირება. სვანეთში წავალ. სვანეთში წავალ, კვლავ მეძახიან, წელსაც მიხმობენ ჭრელის ზღაპრებით. სულით ხორცამდე ჩემი ხალხია, ჩემი მთები და ჩემი ალპები. ზაფხული პირქუშ მთაბარ საჭრელებს, თეთრ ეცერს თოვლი მithვლიან გალხვა, მაგრამ მე ეცერს რა გამაჩერებს, სულ მინდა მთელი სვანეთის ნახვა. ცხუმარს და ბეჩოს მინდა ჩარბენა. ჩაუჯდე მახვშებს ულვაშებიანს, უშგულში გავყვე მურზა მარგველანს, თეთნულდის ძირში გურამ ჩეგიანს. სვანეთში წავალ, კვლავ მეძახიან, წელსაც მიხმობენ ჭრელი ზღაპრებით. სულით ხორცამდე ჩემი ხალხია, ჩემი მთები და ჩემი ალპები. მინდა ჭუნირის ხმაზე ვგალობდე, სვანური სიმხნე სულში აღვზარდე. მინდა გავჯიქრდე, მინდა გავლომდე, მინდა გავსვანდე, მინდა გავსვანდე. ხალდეს ჭალაში ჯიხვებს ავაფრენ. აღმა შევყვები ჰადიშის ჩრდილებს. სხვას თუ არაფერს, სხვას თუ არაფერს, ორს ხომ ვისწავლი ზარსა და ლილეს. რომ დასჭირდება ჩემს მამულს ვიცი. ფუეშ მას, მამულს წერია ჯვარი. ვიბარებ, ზვარაკს მშობელი მიწის, ვოი ვო, მითხრან სვანური ზარი. ვოი ვო, კვნესა თუ ღრენა ჯიქის, ვოი ვო, მოდგეს სვანეთის ჯარი. არა მიც იყოს, ვოი ვო იგი, თუ მამულისთვის ვერ ვიქენ მკვდარი. ჯერ კი ცხოვრებას 100 წელს ვაპირებ და უფრო მეტად მჭირდება ლილე. აღმა შევყვები ცისფერ ნაპირებს, კვლავ ვინახულებ ენგურის ჩრდილებს. ო ლილე, მინდა მზისთვის ვგალობდე, სულში შვილივით სიმხნე გავზარდე. მინდა გავჯიქრდე, მინდა გავლომდე, მინდა გავსვანდე, მინდა გავსვანდე. ტარდაგებულს. ტარდაგებულს ყიდულობს გლეხი ცელს და ნაჯახს. პურს ქარხნისას ყიდულობს, ცოტას კიდეც დიდგულობს, კიდეც თვალებს ქაჩავს. შაქარს წყალში აზავებს, სვამს ქიმიურ მაჭარს. სვამს და კიდეც გაძალებს, შხამს გაძალებს საზარელს, შაქარ წყალს და ჭაჭას. გლოლას ხარი დათვლილა. სორს საერთოდ არ ჩანს. სოფლის დღეები დათვლილა, უღელი არ გათლილა, ტაბიკი არ გათლილა, 20 წელიწადს რაჭას. მე ზვრევ, მეხრევ, მყნობელო, დრო დაგვჭყივის, ჰაიტ, მარჩენალო ყოფილო, აწ დაგვარჩენ რაით. საით, საით სოფელო, საით, საით მშობელო, თუ კაცი ხარ, საით? უპირველესად. უპირველესად ვაღმერთებ ქართველს. მას მერე, ვისიც რამდენად მმართებს. ქურთსა და სომეხს, რუსსა და თათარს, ამის უფლებას მე ვინ წამართმევს. სად ყოვლი არი გადატრუსულა და რუხი ჩაგრავს მხიარულ ფერებს, გრუზინ, თათარი მკითხავს რუსულად და მიმასწავლის საკურთხლე სერებს. წყვილ ვაზნას მივცემ ჩემს ახალ ყონახს, ფეშქეშ და თვალებს მიშტერებს ნდობით. დატოვებს ცხვარს და გადვივლით გორმახს ავახმაურებს სამშობლოს თოფით. მინდა ეს ლელი ლერწმად გავთალო, სალამურსავით ჩავბერო ყელში. ხოშგელდი, ძმა ხარ ჩემო თათარო, ერთ ბედქვეშა ვართ აზიის ტყეში. უფლის ციხესთან. უფლის ციხესთან სისხლისფერი ყაყაჩოს წვეთი არა დაღვრილის, დასაღვრელის ალბათ მაცნია. არავითარი სხვა სამშობლო ამაზე მეტი არ გამაჩნია. მე დავინახე სვეტიცხოვლის 12 სვეტი, 14 ციხე ზეგნებიდან ლაჟვარდს გასჩრია. არავითარი სხვა სამშობლო ამაზე მეტი არ გამაჩნია. მშვენიერია ორ ზღვას შუა კავკასის ხედი და კითხვა, ვინ ვის ბებერ გულში ლახრად მაჩნია. არავითარი სხვა სამშობლო ამაზე მეტი, არავითარი სხვა გზა, სხვა ხსნა არ გამაჩნია. ფლო სტეპში ფეხი. ფლო სტეპში ფეხი წაჰყო, ხელპირი დაიბანა. დღის ჩამოირეცხა ჭვარტლი და ტალახი. ივახშმა ჰაიხარად, საძილედ ემზადება დაღლილი ქალაქი. წყნეთიდან დავყურებ სკას მილიონიანს, ვარსკვლავთა მდინარეს ხვალის დღე მოჰყვავის. ყურს ვუგდებ ქალაქის წკრიალს და ბორიალს, ყურს ვუგდებ ქალაქის ფშვინვას და ოხრას. 1000 საწუხარი რჩება უთქმელივით. 1000 საფიქრალი არ თქვა რომ არ აქვს. სძინავს კურდღელივით, უჭირს დაძინება მშობლიურ ქალაქს. ფიქრისგან ამაოდ ლამობს თავდაღწევას. ფიქრობს, არ იფიქროს ამაღამ ამაზე. ფიქრს რომ შეძლებოდა რაიმედ გადაქცევა, კვამლი დადგებოდა ქალაქის თავზე. ფშაური. მთის ჩიტი მთას შააკვდაო. თოვლი თოვს, არ ჩანს საფრენი. მთას ჰკითხეს, რა შაგაკლდაო? მთამ, დიდი არც არაფერი. ვა, ბეჩა, მაგას სტყუვდები. არ გაცოცხლდების ბედკრული, მაგრამ შენც გამაჰყრუვდები, გამაგელევ ის ერთგული. ქართველები. ხმამ მსუყემ და ჯანიერმა მტარებელი შეჰყარა. ქართველები, რაც ხალხი ვართ, იცის ძამა ქვეყანა. ორი კაცი სუფრას შეიქმს, სამი კაცი ქეიფს, ოთხი კაცი არიფიონს, ხუთი პარტიას, ექვსი კაცი მანიფესტს ვწერთ, შვიდი ქარტიას. ჩვენ რომ 100 კაცი ვიყოთ, ჩვენ რომ ერთი პიპრი გვქონდეს, არ გვცალოდეს საქილიკოდ, თან ბილიკიც ბილიკობდეს, მაშინ, რაი მაშინ, რადა ეუჰ გიჟია. მომაშორეთ აი ბავშვი, ჩვენია თუ ალიფაშის, თუ კაცი ხარ, ვისია? ჩემს თავს ველაპარაკები, ჩემთვის ვყვები ბიძია. ყველას, ყველას, ყველას. ქართლ კახეთად, იმერეთად, სამეგრელოდ გურიად, ვისაც ჩვენი გაყოფა და გათიშვა სწყურია, ან ჭკვიანი მტერი არის, ან უგნური მოყვარე. ამიტომაც, სადაც წავწვდი, ერთიანად მოვთხარე. მიყვარს მტკვარი, მიყვარს ქსანი, ტეხურა და ენგური, მიყვარს ლილე, მიყვარს ლალე, მიყვარს ჩელა მეგრული. მაგრამ ყველას მირჩევნია ერთ დიდ მუშტად შეკრული, რა თქმა უნდა, საქართველო, ვიყოთ მისი ერთგული. დღე გრძელ იყოს საქართველო, შენი მზე და შენიცა, მრავალ ათას, მრავალ ათას, მრავალ ათას წელიწადს. შეგონებანი. ლამაზი არ არის 100 წლის მოხუცი კუნტრუში დგარბოდეს, 20 წლის ლიფსიტა ბრძნულად დადიოდეს, ტყეების პატრონი ნაფოტებს ხარბობდეს, უნიფხოს სუნამოს სურნელი ასდიოდეს. ლამაზი არ არის მეკობრე მინისტრის ლოჟაში ჯდებოდეს, გაძარცვულ კლიენტებს ღიმილით უკვდებოდეს, ყასაბი დნებოდეს, დღითი დღე ხმებოდეს, ღმერთო დაგვიფარე და პოეტი სუქდებოდეს. ლამაზი არ არის დონ ჟუანი საყდრისთვის ცდებოდეს, ეპისკოპოსი ბარდელში დადიოდეს, ბარემ ესეც ითქვას, ესეთიც ხდებოდეს, სამშობლო ხელთეპყრას ბერი კაცს ათიოდეს. შემოდგომის იდილია. შემოდგომის იდილია, სად ერწო და ღულელია, ყველაფერი ყვითელია, ყველაფერი კეთილი. მარტო ბრიყვი კუნელია, ეს ბრიყვი და სულელია, ეს პატარა სულელია, წითლად თვალდაჭყეტილი. შენ მეკითხები. შენ მეკითხები, რას ვაპირებ აწი და აწი? რას შეიძლება აპირებდეს ჩემი ხნის კაცი? ვაპირებ იმას, რაშიც შაურს არავინ გიხდის. კოხტად, ლამაზად დაბერებას, ლამაზად სიკვდილს. შენ რა, საერთოდ მეკითხები, გავიგო ასე, თუ ყოველდღიურს? რას ვაპირებ, დავუშვათ ხვალზექ? თუ აგრია და ჩაკარებას ველი დეკემბრის, თოვლი მიყვარს და ჩამოთოვოს მთები ეგების. ველი ფანჯრების ამოგმანვას, თოვლით და ჭირხლით. განვაგრძო ჩემი მოწყენილი ოთახის ციკლი. შენ ჩამოხვედი. შენ ჩამოხვედი, ეტყობა მზიდან, რომ წამსვე ცეცხლის დამწვდნენ ღვარები. გაქრნენ ქალები, პროსპექტზე დარჩი და გინახე და გტაცე თვალები. შეჩერდი მოასწარ. გვიმრები, ძეწნები, ძეძვები ჩახლართული, გზა უხვევს, ანაზდად შეხედე საოცრება. პატარა ხეობაში, პატარა ნაკადული, პატარა წისქვილის ლაჯებში გამოძვრება. შეჩერდი, აქ ჩვენი ბავშვობის ბუდია. დგას ჯუჯა წისქვილი, როგორც ჩაფიქრება. არ ვიცი კარგი თუ ცუდია, დრო რომ დადგება და ეგ რომ არ იქნება. შეხედე საბრალოს, სალპობად ყუდია. არ ბრუნავს დოლაბი, სიმინდი არ იფქვება. ვერ გეტყვი კარგი თუ ცუდია, ჩვენ რომ ვიქნებით და ეგ რომ არ იქნება. მაგის ძველ დიდებას ჭალას ჩაუვლია, საცაა ჩაიჩოქებს, თავ ხელში წამოწვება. შეჩერდი, მოასწარ, დანაშაულია მაგისი ყურების არ მოსწრება. ჩემს გალაქტიონს მე ვკითხე ერთხელ. ჩემს გალაქტიონს მე ვკითხე ერთხელ. ის მთვრალი იყო როგორც ყოველთვის. ბატონო გალაქტიონ, თქვენ პირველი ხართ. დაგვისახელეთ მეორე პოეტი. უცებ ჭინკებით გაევსო თვალი. თვისი სიმაღლით ის იყო მთვრალი. საქართველოში ჩაიქირქილა და ლომურ წვერზე მოისვა ბრჭყალი. ციცო წყაროზე ჩაგიყვანს და არ დაგალევინებსო. მწყურველს დაგტოვებსო, ჩაჰყვები ვინცო. ცოლ-შვილს გაკღრის და აგარევინებსო, შენზე თუ უთქვამთ, პატარა ციცო. მე იმ ასაკში არ ვარ ახლა და არც იმ ჭკუაზე ცოლ-შვილს გავეყარო. მაგრამ შემომიჩნდა სურვილის მახრა და პატარა ციცով უნდა დამეხმარო. ხოლო ციცუნია ტოლებში დაქრის და შენი მახრა ფეხზე ჰკიდია. თუმცა სავსე მკერდი მიუგავს სახნის და ეს შეახსენებს, რომ უკვე დიდია. ისე ჩამოგივლის მიწა გასახეთქი, ვითომც ქვეყანაზე მარტო ის ერთია. როგორც ხეჭეჭური ქვაზე დასათღლეში ციცო ისეთია. წყაროზე ჩაგიყვანს და არ დაგალევინებსო, მწყურველს დაგტოვებსო, დაჰყვები ვინცო. ცოლ-შვილს გაკღრის და აგარევინებსო, შენზე თუ უთქვამთ, პატარა ციცოვ. წავედი 12-ს. წავედი 12-ს. იანვარი მოაფენს თოვლებს. იყო დეკემბერი. ჩამოვედი იანვრის 12-ს. არის ბიჭვინთა, კოქტებელი თავის ყირიმში. სად თუ ძმა ხარ, სხვაგან არსად არის თბილისი. ათბობენ ცუდად. ლენა ჰქარგავს, ფიქრია ჰკერავს. ვარ გასუსული. ჯოგს მდედრისას ვიგონებ ქერას. არაფერი სჯობს, თუ კაცი ხარ საკუთარ კერას. საკუთარ ბუნაკს, საკუთარ ცოლს, საკუთარ ენას. ხმა სამარიდან. შთამომავლობას. ხალხი თავსებულ ნაპარტ ახალ სოფლებს სალამი. ეს მე ვიყავი სულ იმედგა ვიდრემდის პირში, რომ ვჩურჩულებდი. ოხ, უფალო, მომეც ძალამე, გადაშენების ვზიდო ბოღმა, ეჭვი და შიში. ცრემლს რო ვმალავდი, ჭირში მყოფელს არ გთვლიდი მკვდრებში. მშობლის სახელი მაბოდებდა ჩემს ამაყ მთებში. განახლებული როსმე მძლავრი ქართული ჯიში. მარეკები შლიდნენ ბანაკს, ქარი ჩამიჩუმით ქროდა. ვიწექ რომელიღაც ბალახს უცბად ქალის სუნი ჰქონდა. თითქოს ურო დამკრეს თავში, თითქოს პაპაჩემი ცხონდა. ათას სურნელოვან შვავში ბალახს ქალის სუნი ჰქონდა. სუნი ჰქონდა არა დალის, ლალის, ცისფრის ანუ თეთრის, სუნი საზოგადოდ ქალის, სუნი საზოგადოდ მდედრის. ღმერთო, ღმერთო, მე სულველი სიკვდილს შენ მაცოცხლო ვინძლო, სანამ ვიცნო ეგ სურნელი, სანამ ეგ სურნელი ვიგრძნო..